მაგრამ რახან ამიდიამ გაიღვიძა მეგობრებო ჩვენში ახალგაზრდებში ამიდიას მეგობრებო მათ წინაშე ბიძავ ჩვენ რომ გავაგრძელებთ რატაც არ უნდა დავიდეთ და სისხლის უკანასკნელ წვეთამდე ვიბრძოლებთ მეგობრებო ბატონი ედვარდ შევარდნაძე როდესაც ჩამობრძანდა ერთადერთი სისხლიანი ადამიანი საქართველოში რათა სისხლიანი პოლიტიკა გაეტარებინა თავის სისხლიანი პოლიტიკა მან განაცხადა რომ მე მივესალმები იმ ახალგაზრდებს რომელმაც იარაღი აიღო ქართველი ხალხის წინააღმდეგ მეგობრებო მას პირადად ვეუბნები რომ ჩვენ ქართველი ახალგაზრდობა იარაღს არ ავიღებთ ჯერ თუ მაგრამ კიდურეს შემთხვევამდე მივიდა მაგის საქმე იარაღის ძალით დაველაპარაკებით მათ და ამას ჩვენ გავაკეთებთ უკიდურეს შემთხვევამდე მეგობრებო ჩვენ ვიხსნის სამშობლოს განსაცდელისაგან მე მწარს ამისა რომ საღიაზრი გაიმარჯვოს და ჩვენი იდეა გაიმარჯვოს მეგობრებო საქართველოს დამოუკიდებლობისაკენ მეგობრებო გაუმარჯოს ბრძოლას სამართლიანობისაკენ და ჩვენი კანონიერი ხელისუფლების დაბრუნებისათვის მეგობრებო ეხლა სიტყვით მოგმართავთ ბათუმელი კალანდაძე რევაზი აჭარიდან საათარიც მაინტერესებს რევაზ კალანდაძე ჟირფესო უკან ძალიან ჟირფესო დებო და ძმებო შვილებო შვილიშვილებო დღეს საქართველო არის მისული უსხლურის პირას ერთი ვადა ბიძგი და უსხლურში გადაჩეხება თუ ჩვენ არ დავდექით სამართლიანობის მხარეზე მე მგონდება ის აი წეული დღეები როდესაც მე ვიდექი რა თქმა უნდა აქ თბილისის გულში რუსთაველის პროსპექტზე მე პრეზიდენტს არ ვიცავდი პირადად მე ვიცავდი ჩემ ერს მე ვიცავდი ქართველ ხალხს ვიცავდი სიმართლეს ვიცავდი ჩემ ხმას და დავიცავ ჩემი სიცოცხლის ბოლომდე მე მომსწრევარ იმისა რომ 22-დან 5 ავრამდე თუ როგორი ზოლები გაიტანა რუსთაველმა თარობის სასახლემ და პირადად ბატონმა პრეზიდენტმა და მისმა ხელისუფლებამ ჩვენ ვიდექით მართალია მაგრამ ჩვენ იარაღი ხელში არ გქონებია არც მოგვითხოვია იმიტომ რომ ეს იარაღი ჩვენ ვისით უკვე მისდა ჩვენი ძმებისთვის ჩვენი შვილებისთვის ჩვენ ეს არ გავაკეთეთ ეს არ გააკეთა პრეზიდენტმაც მარით გამოისტუმრა ხალხი რომელიც იარაღს ცხოვრობდნენ ამიტომაც მას სისხლი არ დააქცია ქართველების ის არის წმინდა ადამიანი ჩათვის დაღუპულ შვილებს აი პატარა იუნკრებს და იმ უდიდეს
ეს უნდა იყოს მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი ერთდადგომის უპირველესი ძალაც და მიზანიც. მეგობრებო, ეხლა ჩვენ კიდევ ერთხელ მოგესალმებით, კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დიდებულ დღეს და კიდევ ერთ ჩვენს მეგობარს გადავსცემთ სიტყვას. მე დედა შიმშილობს და სახელმწიფოს ოფიციალურად ამაზე არაფერი არ გამოუხატავს. სახელმწიფოს ერთი უბრალო მხარდამჭერი სიტყვაც არ უთქვავს. ეგრეთ წოდებულ დემოკრატებს ხმარ ამოუღიათ ამასთან დაკავშირებით. რას ნიშნავს ეს თუ არა ერის გენოციდი? ნახეთ რა სიმბოლურია დედას საქართველოში, ფეხმძიმე დედას, ყველა ფეხქვეშთელავს დაწყებული ხელისუფლებიდან დამთავრებული აი რიგით ადამიანებზე. ეს არის ჩვენი სირცხვილი, ეს არის დედა ღვთისმშობლის წინაშე ჩადენილი უდიდესი დანაშაული, რომლისთვისაც პასუხს ვაგებთ და ჩვენ მოვითხოვთ აი ამ ფეხმძიმე ადამიანის წინაშე ყველამ კანონიერი უფლება მოვალეობა შეასრულოს. ვთხოვთ გამოვხატოთ ჩვენი კატეგორიული პროტესტი ამასთან დაკავშირებით. ვთხოვთ ჯიმშილობს ელისო ჭიბაშვილი ამათ მასზე დაღუპეს 9 აპრილს. აი ახლა მზია ბაქრაძეს დეკრეტს არ უფორმებენ ტელევიზიაში დემოკრატი ტელეთანამშრომლები. დაითხოვეს, ეს არის ყველანაირი ნორმის დარღვევა. ეს არის სამართალი კი ამას უზნეობაც აქვია. ამას ქვია სულის სიკვდილი, იმათი სულის სიკვდილი. ხდება უშუალოდ ამ ვერაგობისა და ამ საშინელი ძალმომრეობის ბინძურ ისტორიას. კერძოდ რაშია საქმე? თქვენ კარგად იცით, რომ დეკემბრის დღეებში აი ამ პუტჩმა და ხუნტის შეიარაღებულმა ბანდიტებმა დემოკრატიის ნიღბით წინ წაიმძღვარეს სტუდენტები, რომელსაც ერქვა სტუდენტთა დროებითი კავშირი. და მე მინდა გითხრათ, რომ იმ სტუდენტთა დროებითი კავშირის წევრთა გარკვეული უმრავლესობა დღეს პრინციპულად გმობს ამ რეჟიმს და აღიარებს იმას, რომ ისინი მოატყუეს, მეგობრებო. და აი მე ერთი საშინელი ფაქტი მინდა გაცნობოთ ამასთან დაკავშირებით. ერთ-ერთი აქტიური წარმომადგენელი თავის დროზე ამ დროებით კავშირში 21 წლის ხმაწვილი ავთანდილ ჩიხრაძე, სოვეტ ინსტიტუტის მეოთხე კურსის სტუდენტი, უნიჭიელესი ხმაწვილი ალალი ბიჭი, რომელიც პირუთვნელად დადგა დღეს სიმართლის მხარეზე, მხეცურად დაცხრილეს ავტომატებით. სამი დღის უკან მოხდა ეს ამბავი, მეგობრებო, და მე მინდა აი ამ ვაჟკაცს, მის სიმართლეს და პირუთვნელობას წუთიერი დუმილის პატივი მივაგოთ. Автоматами дошли до того, что стали людей гонять собаками. И если этот путь демократический, по-американски, по-бейкерски, то мне стыдно. Стыдно простой грузинской женщине. Я хочу сказать, Грузию на колени не поставит ни Шеварднадзе,
თავისუფალი საქართველოს დაბადების დღესთან ერთად. დიდება მერაბს. დიდება დიდება ქართველი ერის თავისუფლებისათვის ბრძოლაში დაღუპულებს. დიდება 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 ქართველი ერის თავისუფლებისათვის მებრძოლ თავდადებულ ადამიანებს. დიდება დიდება გამოქვეყნდა სოფლიოს დიდი მეცნიერები, მათ შორის დემოკრატიულად განწყობილი საბჭოთა იმპერიის მეცნიერები მოითხოვდნენ განიადებას. მეგობრებო, მწერალი, რომელიც პირველი გამოეხმაურა ჩვენს დამცირებას, ეს გარეთლები ხო ყველანაირად გვამკობენ და მდედრი უსასყიდროებენ. აი, კაცი, რომელმაც პირველმა აღიმაღლა ხმა და დაგვისვა ჩვენ, მადლობა მას. მეგობრებო, მე ერთი სასიამოვნო ფაქტი უნდა გაცნობოთ. შეიძლება დღეს სასიამოვნო ფაქტის თქმა, დღეს ზუსტად ნახევარი საათის წინ საქართველოში შეიქმნა დამოუკიდებელ ჟურნალისტთა ლიგა, რომლის ერთადერთი მიზანია გაიცვას კანონიერება, კი აღუდგეს იმ დეზინფორმაციას, რომელსაც დღეს ავრცელებენ, რომლითაც ლავს ასხამენ საქართველოსა და ქართველ ხალხს. გინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე, მოგილოცოთ თავისუფლების დღე, მოგილოცოთ დიდი ქართველის მერაბ კოსტავას დაბადების დღე, მოგილოცოთ ყველვე ის, რისთვისაც ქართველი ხალხი იბრძვის და რისკენაც მის შეჩერება ყოვლად შეუძლებელია. მე დარწმუნებული ვარ, საქართველო და ჩვენ ყველანი დარწმუნებული ვართ, რომ საქართველო ჩვენით ვინც დღეს ცოცხლები ვართ, ამით არ იწყება და არ ჩვენი სიკვდილით თავდება. საქართველო მარადიულია, საქართველო იმათია, ვინც ჩვენამდე ცოცხლობდა და იმათია, ვინც ჩვენ შემდეგაც მოვა და ამიტომ ჩვენ ვალდებული ვართ არა მარტო ჩვენი ყუჭისთვის, არა მარტო ჩვენი სამართლისთვის, არამედ ხვალინდელი თავისუფალი საქართველოსთვის ვიბრძოლოთ და მე მჯერა ყველა ვინც ჭეშმარიტად ქართველია, ვისაც ჭეშმარიტად გული უძგერს სამშობლოსთვის, ის იქნება კანონიერების, ის იქნება კანონიერი პრეზიდენტის გვერდით, ვის დასაცავად აღიმაღლებს ხალხს. მე კიდევ ერთხელ მოგილოცავთ ამ დღეს და გისურვებთ სიმტკიცეს, სიმაგრეს, შეუპოვრობას, გულუშიშრობას, როგორც ჩვენიათ ჭეშმარიტ ქართველობას. გილოცავ და გისურვებთ წარმატებას. მეგობრებო, სიტყვით მოგვართავთ ქალბატონი ნარგიზა ჩელიძე. დასახლდნენ ისინი უკვე თითქმის და თავიანთი მეჩეთის აშენებაც დაიწყეცო თურმე, მეგობრებო. მე ხედავთ, რომ ეს არის პირველი ნაკადი. ინფორმაცია ვერამ გაიგოს, ვერამ ჩამოიყვანეს 6 ავტობუსი, ეს ეგრეთ წოდებული თურქი მესხები და დაასახლეს, მეჩეთს უგებენ. ყველა პირობებს უქმნიან, რომ ქართველებისგან გაუსუფთავონ და გაუწმინდონ იქაურობა. აი ეს არის მათი ქრისტიანობა, მეგობრებო. თქვენ გახსოვთ, როდესაც ისინი ლაპარაკობდნენ იბერიურ კავკასიურ სახზე, ეს საძის
მეგობრებო. ისინი ამბობდნენ, რომ თავარი ფაქტორიო სარწმუნოებაო, რომლის გამოცო ჩვენ ამ იბერიულ კავკასიურ საახსო ვერ გავაკეთებთო და თუ რა უნდა ვიოცნებოთ მასზე ვერც ვიოცნებებთო. აი მათი ქრისტიანობა, აი მათი ადამიანობა, აი მათი ქართველობა მეგობრებო. ეხლა მეგობრებო ახლა გაკეთდება ძალიან მოკლე ინფორმაციები და ჩვენ უნდა მოვემზადოთ უკვე რომ დავიძრათ შვიდობიანი მანიფესტაციით. გავიმეორებ, შვიდობიანი ყოველგვარ პროვოკაციას ავყვეთოთ ყოველგვარი პროვოკაცია არ დაუშვათ, არავის არ ავყვეთ. ქართველი არის გენოციდისა შემდეგ ყველანაირი საინფორმაციო და სხვა საშუალებებით მსოფლიოს აცნობას და უთხრეს მოამზადეს წვეთ-წვეთად მოწამლეს მსოფლიო, რომ ქართველი ხალხი არის იმპერიული სულის მატარებელი, რომ ისინი გენოციდს აწყობენო ამა თუ იმ ერისასო. და მეგობრებო, დადგა ყველაზე საშიელი ჟამი დღეს საქართველოში, როცა ეს იქ მომზადებულ ინფორმაციულ ბაზას ქართველების მიერ განმარტებები მიეცა ამ საკითხს და ეხლა ქართველები თანაც ხელისუფლებიდან, თანაც კანონის გადაგებლები აცხადებენ, რომ ქართველმა ხალხმა მოაწყო მამანის და მამანის გენოციდიო. ეს გახლავთ ყველაზე დიდი ბომბის საზისხარი, რომელიც საშიშროებას უქადის ქართველ კაცს. ჩვენ გვაბრალებენ სხვადასხვა ერის გენოციდს და ამაზე ჩვენ უნდა მოვიღოთ ხმა, ჩვენ უნდა დავდგეთ ერთად და ჩვენ აქ დგომნი და სრულიად საქართველო აი ამ სიტყვების განმეორებელ ყველას და მის გამაძლიერებელ შემდეგ ხალხში და გამხვიებელს მოვთხოვთ საშინელ პასუხს. ჩვენ მოვითხოვთ, ჩვენ კატეგორიულ პროტესტს გავუთქვათ ყველა იმ ადამიანის მიმართ და განსაკუთრებით იმ ქართველი კანონიერების ეგრეთ წოდებული დამცველების წარმომადგენელთა მიმართ, რომლებსაც ეს სიტყვა წამოწდათ, კი არ წამოწდათ გამიზულა თქვენს. მაშასე ჩვენ დღეს აქ 26 მაისს საქართველოს თავისუფლების დღეს მოვითხოვთ კატეგორიულ შეფასებას ამ საკითხისას, მოვითხოვთ და გამოვხატავთ კატეგორიულ პროტესტს ქართველი ერის მიმართ ამ უსაშინესი ბრალდების გამო. კიდევ ერთხელ თქვენს პროტესტს მუშტის მაღლის აღმართვით მოვითხოვთ. და იცოდეთ, ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ მაშინ დავიღუპებით, ჩვენ შეიძლება გავწყდეთ, მაგრამ საქართველო გადარჩება. ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ მაშინ დავიღუპებით, თუ ჩვენში სულის წამბირწველი სატანა შემოვა 1000 გვარი სექტანტური და ასე შემდეგ გადაგებლების წყალობით. გამოვფხიზლდეთ, დავდგეთ მართლმადიდებულ ქრისტიანობასთან, დავდგეთ საქართველოს სულთან და ეს არის ჩვენი გადამრჩენი ერთადერთი გარანტია. იცოდეთ და გვახსოვდეს, არა ამერიკა, არა დასავლეთი, არა რუსეთი, არა ვინმე, ჩვენი მფარველი და ჩვენი გადამრჩენი არის მხოლოდ მაღალი ღმერთი და საკუთარი თავი, საკუთარი ერთიანობა. აი ამ გზას ჩვენი სულიერი ერთიანობისაკენ და მაღალი ღმერთისაკენ გაუმარჯოს ძმებო. მე ვარ შოთა პეტრიშვილი, ფიზიკის ინსტიტუტის თანაშემწე. დღეს 26 მაისს, 26 მაისს გაიმართა მიტინგი, რომელიც მიზნული იყო 26 მაისის დღისადმი ფილარმონიის შენობასთან. მიტინგის მთავარი ლოზუნგები იყო კანონიერების აღდგენა საქართველოში, სისხლიანი ხუნტის გადადგომა, მერაფოსტავას დღის აღნიშვნა და ყოველგვარი სამართლიანი ბრძოლა ქართული ხალხისა, რომელიც აუცილებელია დღეს, რათა საქართველოს ხალხი ერთხელ და სამუდამოდ მიაღწიოს დამოუკიდებლობას. როდესაც მიტინგი, ერთსაათიანი მიტინგი დაიშალა,
დემონსტრანტები დაემართნენ კინოს სახლისაკენ. რათა მერაბ კოსტავას ეზოში გამართულიყო მერაბ კოსტავას დაბადების დღისადმი მიძღვნილი პატარა მიტინგი, საინფორმაციო მიტინგი. რედაქციასთან წინ გადაგვეღობნენ მხედრიონისა და სისხლიანი მთავრობის მომხრეები, ახალგაზრდები, რომლებმაც ფიზიკური შორაცხობა მიაყენეს ქალებს, ახალგაზრდებს, ბავშვებს. ისინი ჩაყარეს მიწისქვეშა გადასასვლელის კიბეებზე. ყოველივე ამას მე ვაფიქსირებდი ფოტოაპარატით, ფოტოფირზე. დამინახე და შემდეგ ატეხეს სროლა. ისროდნენ რეორველებით და ავტომატებით. დამინახეს რა რომ მე ვიღებდი ყველაფერ ამას, უკან გამომეკიდნენ, წამართვეს აპარატი, დამინტრიეს და თვითონ მე კი ფეხებით ჩემგენდა მცემის. აი თვითონ ნახეთ, გადაიღეთ რაც არის. Ara și 100 numeri, 100 partide disponible. Ai gata, ani ai mesaj Bisa. Ai gata de acțiune tam.
ქართველებს ხოჩავენ და ისინი ჩოყობენ. გვირგვინი გახლავთ, რომელიც ისე დღეს მოძრავი როცა გენებო მოგეხსენებათ დღეს 26 მაისია და ქართულმა ერმა გადაწყვიტა მიელოცა ეს 26 მაისი ჩვენი პრეზიდენტისთვის, რადგანაც 26 მაისს მე-20 საუკუნეში პირველად საქართველოს ისტორიის მანძილზე აირჩიეთ პირველი კანონიერი პრეზიდენტი, რომელიც მას შემდეგ, რაც საქართველოში მოხდა სამხედრო გადატრიალება და დამყარდა ხუნტა, კანონიერი ხელისუფლება იძულებული გახდა დროებით მიეტოვებინა საქართველოს ტერიტორია და გასულიყო აქედან. ჩვენ ვიბრძვით, ჩვენი ბრძოლა არის მშვიდობიანი, ვიბრძვით იმისათვის, რომ მალე დავაბრუნოთ ჩვენი კანონიერი ხელისუფლება და პრეზიდენტი, რადგანაც ხედავთ, რომ საქართველო დაიღუპება ცოტა ხანში. პრეზიდენტის აქ ჩამოსვლას ჩვენთვის აქვს სასიცოცხლო მნიშვნელობა, რადგანაც ხდება საქართველოს მესამე ანექსია შევარდნაძის ხელით. დღეს 26 მაისის აღნიშვნას ვაპირებდით, ჩავატარეთ მიტინგი და დავიძერით მანიფესტაცია გვინდოდა, ესე იგი, წავგვიმართა და როდესაც წამოვიდით, ისინი დაგვისპირისპირდნენ იარაღით და ესე იგი არის დაჭრილები და არიან ნაცემები უამრავი საშინელი შეურაცხყოფა მოგვაყენეს, როდესაც რაღაც სულ 2-ოდე ნაბიჯის დაშორებით ზეიმობენ ისინი და კონცერტი აქვს ჩატარებული და არადემოკრატი და საერთოდ დემოკრატის მტერი ბეიკერი ჩამოსულია დღეს საქართველოში და მას სიტყვას ალთქმევინებენ საქართველოს რესპუბლიკის მოედანზე, რომელიც არცნობს ხალხის ნებას და არის შენიღბული დემოკრატიის ნიღბით და ჩვენ ეს უნდა დავგმოთ და ამის დასაგმოდ მივდიოდით იქ და ჩვენ ვამბობდით, რომ გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს, დააბრუნდეს ჩვენი კანონიერი პრეზიდენტი ზვიად გამსახურდია და კანონიერი ხელისუფლება აღდგეს, რადგანაც ეს ყველაფერი უკანონობაა და ჩვენ დავიღუპებთ ცოტა ხანში პრეზიდენტი აქ არ დაბრუნდა, მაგრამ მოგეხსენებათ ის მათ ჩვენ არ გაგვიშვეს, საშინელი შეურაცხყოფა მოგვაყენეს, ხალხი დავიფანტეთ და ვიკრიბებით დიდი მამულიშვილის, ესე იგი, როგორც გავიგეთ, ბატონ პრეზიდენტს გამოუგზავნია გვირგვინი მერაბ კოსტავასთვის და ამ დიდი მამულიშვილის და ღირსეული მამულიშვილის ეზოში ვიკრიბებით აქ, რადგანაც უნდა დაგვიждდეთ ჩავატარებთ მიტინგს ჩვენ. და აქ არიან საქართველოს სტუდენტები, აგრეთვე არიან ჩვეულებრივი სხვადასხვა ფენის წარმომადგენლები, რომლებიც ვიხტით, ვზეიმობთ ამ დღეს, მაგრამ ეს დღე ჩვენთვის ტრაგიკულია, რადგანაც ეს დღე სამგზის ბედნიერად ჩვენთვის, ჯერ ერთი ის, რომ დაიბადა მერაბ კოსტავა, მეორე ის, რომ გამოცხადდა 26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობა და მესამე ის, რომ ავირჩიეთ ჩვენ პირველად ჩვენს ცხოვრებაში მოგვიხდა არჩევნის საშუალება და ავირჩიეთ პირველი კანონიერი პრეზიდენტი ზვიად გამსახურდია, რომელიც ხუნტისტებმა არაქართველებმა ანტიქრისტებმა გააძევეს საქართველოდან და ის ქართველი ერი, რომელმაც 97%-მა, რომელიც და პროცენტით გაიზარდა კიდე, რომელმაც ჩვენ ავირჩიეთ პრეზიდენტი, მათ ჩვენ სულში ჩაგვაფურთხეს ხუნტისტებმა და ჩვენ იძულებული ვართ, რომ შევაცხადეთ მათ და ბოლო სტუდენტი რო დავრჩეთ, უნდა დაბრუნდეთ კანონიერი პრეზიდენტი, რადგანაც იგი არის გაძევებული იძულებით ქართველ ერს ის არ გაუგდია. ის არის არჩეული ხალხის მიერ და უნდა დაბრუნდეს აუცილებლად საქართველოში. მისი ოჯახი უმოწყალოდ დაარბიეს, მისი ორი მცირეწლოვანი ბავშვი აიძულეს, რომ მათ დაეტოვებინათ საქართველო, ისინი ვერ სწავლებენ სკოლაში სამაგიეროდ შევარდნაძის და მის
მისი ძმების მეგობრები არაჩვეულებრივად ნებიურობენ საქართველოს და საზღვარგარეთ. და ეს საშინელება, რადგან უნდა დაგვიждდეს, აუცილებელია ქართველიერი გავერთიარდეთ და დავაბრუნოთ კანონიერი ხელისუფლება და პრეზიდენტი, თუ ჩვენ გვინდა დამოუკიდებელი საქართველო, თორე ვართ ამ წუთად მასონების, ანტიქრისტეების ხელში და ისინი არც მალავენ ამას და გვეუბნებიან, რომ დაგხრეტათ, მოკლათ, აბსოლუტურად ყველა ვინც კი წამოხვათ თავისუფლების ლოზუნგით. აი ეს მინდა ვთქვა და ის რომ თქვა ჩვენ შევშინდით და მიტინგის დარბევით, ეს არის სიცრუე. ჩვენ შევიკრიბეთ ახლა ბატონი მერაბის ეზოში და რადგან უნდა დაგვიჯდეს ჩვენ ნებას ხმამაღლა გამოვხატავ და ვიტყვით რომ საქართველოს დამოუკიდებლობა ჩვენ გვინდა მხოლოდ მოპოვებული და სხვანაირად წარმოუდგენლია ზვიად გამსახურდიას გარეშე და დროზე დააბრუნოს ზვიად გამსახურდია. აი ამ ნაძირლებმა მოახდინა თავიანთი თვითლიკვიდაცია, რომ კანონიერი ხელისუფლება დააბრუნდეს თავის ერთან. ლეჯილი მაქვს თლიანად როდესაც მიტინგი გაიმართა ფილარმონიასთან, სადაც მოთხოვნები იყო კანონიერების აღდგენის სასისხლიანი ხუნტის გადადგომისა და იმ უკანონობის გაუნებელყოფილობისა, რაც დღეს საქართველოში არსებობს. შემდეგ მომიტინგეები დაიძრნენ მერაბ კოსტავას ეზოში, სადაც უნდა პატივი მიგვეღო ბატონი მერაბის დაბადების დღისადმი. როდესაც მივახტოვდით რედაქციის შენობასთან წინ გადაგვეუბნენ ხაზი უნდა გაუსვა არა ფორმაში ყოფი ეს უფორმო ახალგაზრდები, სამოქალაქო ფორმაში ყოფი ახალგაზრდები, რომლებმაც ჯერცემა დაუწყეს ქალებს, ისინი პირდაპირ ხელკეტებით და ხელის შეხებით ჩაყარეს მიწისქვეშა გადასასვლელში, ფეხებით პირდაპირ დააგორეს და როდესაც ამ ყველაფერს ვიღებდი, დაიწყეს სროლა. სროლის გადაღების მომენტში მე ორი კაცი უკიდან მეცა აპარატი დამიმტვრიეს, მე თვითონ მცემეს და დამტრეული აპარატი მომიგდეს, აგერ ნახეთ. ძალიან ღირსშესანიშნავი დღე. ეს არის საქართველოს დამოუკიდებლობის დღე, რომელიც ამჟამად დაწიხლულია. ეს არის მერაბ კოსტავას დაბადების დღე, რომელიც ამჟამად დაწიხლულია. ეს არის აი ამ წუთში ცირდება ეხლა მშვიდობიანი. შეგიძლიათ გადაიღოთ ეს ყოველივე. შევარდაძე გამოდისოდა რა? არ გაუშვიდება და როგორც იქნება და თეატრისა. გამოსტედო? პროტესტის ნიშნად უსწრენენ. მოზეიმი მოედანზე ზეიმობენ, მეორე მოედანზე ქართულ ხალხს ხვიტავენ. ამას გადაიგებენ. აი ახლა მოწა. But these conflicts were cold-blooded attacks on unarmed protesters carried out by Mr. Shevardnadze's own supporters. They took place through January, February and March when Mr. Shevardnadze returned from Moscow, and there were more in April and May. Then clubs and rifle butts and cars began to be used to mow people down. And Western democracies, which had withheld recognition from Mr. Gamsahurdia's regime, accusing it of human rights violations,
now granted warm relations to this one. Western democracies know all about what's happening here, but they turn a blind eye to the junta's atrocities. Yesterday, James Baker, the so-called father of democracy, arrived in Georgia to cozy up to the junta instead of condemning its actions. And Western reporters too were silent about what was happening, although information was not so difficult to find. Warning, all unauthorized rallies will be dispersed. Anybody who shows resistance will get a bullet. Signed Jaba Yosseliani, Deputy Chairman of the Georgian State Council. It's one of those junta's leaders. Such individuals would disgrace any nation. Yosseliani shames not only Georgia, but the West as well, for supporting such a criminal. We asked Mr. Yosseliani why his men would not permit peace. Cars drove into the protest rally, and men in plain clothes pulled pistols and clubs from their belts and set about beating the demonstrators. Caught up in the melee, we recognized a friend. Is a fucking whore. We went to a party with the horsemen. When Zviadgan Sakhurdia became president, well, he called himself a president. But we didn't recognize him, of course. He put 80 of our friends, together with Jaba Yosseliani, in jail. Then intelligentsia helped us. Then there was a split between the government and military forces. This is me during the war, and he was one of the horsemen. There was a young woman screaming as she tried to defend her child from the blows. At this point, the armed men beating the demonstrators grabbed our camera and the serious shooting began. They were beating her